გიგიტრათ რომ გამოწვევა მასშტაბურია. Რაც თავარია ჩვენს ქვეყანას არ გააჩნია საცხოვრისის პოლიტიკის ზოგადი ხედვა, სტრატეგია, კონცეფცია და მისი განხორციელების კალენდარული გეგმა თუ შეიძლება ასე ითქვას. Უნდა გავიაზროთ საბინაო სექტორი როგორც ინფრასტრუქტურის უმნიშვნელოვანესი ნაწილი, რომელსაც გააჩნია მრავალი ასპექტი. Შეკრული ხედვა ქვეყანას სამწუხაროდ არ გააჩნია. Ისევე როგორც არ გვაქვს საკმარისი კანონმდებლობა, სულ ერთი კანონია ბინათმეტყველების დამხანაგობის შესახებ, მაშინ როდესაც სხვა სფეროებს, სხვა დარგებში ათეულობით კანონები იწერებოდა. Არანაკლებ მნიშვნელოვანია ინსტიტუციური ხარვეზები, საბჭოთა დროიდან მოყოლებული და შემდეგ რამდენიმე ხელისუფლების ხელში გამოვლილი ეს ინსტიტუცია დაკნინდა, პრაქტიკულად გაქრა და დღეს ვერავინ მეტყვის ვინ არის პასუხისმგებელი ნაციონალურ დონეზე საბინაო პოლიტიკაზე ქვეყნის მასშტაბით. Მსგავსი პროექტები და შეხვედრები უბრალოდ აუცილებელია, ვინაიდან ასე ვთქვათ, გროვდება გარკვეული გამოცდილება, მათ შორის გერმანული, უცხოური და ასე შემდეგ, და უთუოდ ხელს უწყობს ამ ვებერთელა პრობლემის დაძრას მკვდარი წერტილიდან. Შენობა ნაგებობებს ჭირდებათ არა მხოლოდ სწორი აშენება და ფუნქციის მიცემა, არამედ სწორი ექსპლუატაცია, რომელიც პირდაპირ გამავალი არის ეკონომიკაზე, უსაფრთხო ცხოვრების წესზე, ასევე მუშაობის წესზე. Იმის გამო, რომ ამა თუ იმ შენობების ექსპლუატაცია არ ხორციელდებოდა სწორად, ძალიან ბევრი დიდი რესურსი იხარჯება სახელმწიფოდან ამ შენობების აღგენის სამუშაოებში. Თუმცა ერთი თემა არის, ჩვენ საუბრობთ აღგენის მიმართულებაზე და მეორე ჩება, რომ ამ აღგენილის მოვლასაც ჭირდება შესაბამისი ცოდნა. Სწორედ ზემოაღნიშნულმა განაპირობა ის, რომ შეიქმნა აუცილებლობა შექმნილიყო გარკვეული პროფესია ან პოზიცია ადამიანებისთვის, რომლებიც აღჭურვილი იქნებოდნენ იმ უნარჩვევებით, რაც აუცილებელ წინაპირობას წარმოადგენს საცხოვრისის სამუშაო ადგილებს, ზოგადად შენობა ნაგებობების სწორ მოვლა შენახვასთან.